ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს მშვიდობის საერთაშორისო ახალგაზრდული ჯგუფის ორგანიზებით სემინარი გაიმართა. საერთაშორისო კონვენციის შესახებ სემინარის ჩასატარებლად თბილისში მსოფლიო მშვიდობის ორგანიზაციის წარმომადგენელი სპეციალურად სამხრეთ კორეიდან ჩამოვიდა. შეხვედრას ილიას უნივერსიტეტის თვითმართველობის წევრები, სტუდენტები და სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დღევანდელი შეხვედრა სემინარი იყო ძალიან საინტერესო, ვინაიდან მიძღვნილი იყო მსოფლიო მშვიდობისადმი. კერძოდ უნდა მოხდეს საერთაშორისო კონვენციის განხორციელება მსოფლიოს ქვეყნების მიერ, რომელიც იქნება შეტანილი გაეროში. საბოლოოდ ეს კონვენცია ხელს შეუწყობს მსოფლიო მშვიდობის ჩამოყალიბებას, ომების და დალადობის შეწყვეტას, რაც იქნება, რა თქმა უნდა, ნათელი მომავლის საწინდარი მთელი მსოფლიოსთვის და ყველა საზოგადოებისთვის, განუჩვლებლად რელიგიის, კანისფერის, რელიგიის და სხვადასხვა. და რადგან ჩვენი ორგანიზაციაც ჩართულია მსოფლიო მშვიდობის შენებლობაში, ასე ვთქვათ, სწორედ ამიტომ ჩვენი ორგანიზაცია მხარს უჭერს აღნიშნულ ინიციატივას, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი მთელი მსოფლიოსთვის. სემინარი ომის აღკვეთის შესახებ საერთაშორისო კონვენციას ეხებოდა. ჩვენი სამშვიდობო ორგანიზაცია საერთაშორისო კონვენციის იმპლემენტაციაზე მუშაობს. მე სწორედ ამ იდეის ქართველი ახალგაზრდებისათვის გაზიარების მიზნით ჩამოვედი. მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა ადამიანმა გაიაზროს მშვიდობის აუცილებლობა და ამ საკითხზე უფრო მეტი იზრუნოს. სამომავლოდ ჩვენ საქართველოში ფილმის ფესტივალის ჩატარებას გეგმავთ, რომელშიც მონაწილეობის მიღებას არა მხოლოდ მედიის წარმომადგენლები, არამედ ნებისმიერი სხვა მოქალაქეც შეძლებს.